Დღეს ხარით ონახვლედიანი სახელობის მუზეუმში ნიკო ბერძენიშვილის ინსტიტუტის სამეცნიერო კონფერენცია გაიმართა, რომელიც აჭარის პირველი ეთნოგრაფიული ექსპედიციის 80 წლისთავს ეძღვნებოდა. აღნიშნული ექსპედიცია ქვეყნის მასშტაბით 1933 წელს საქართველოს სახელმწიფო მუზეუმის ორგანიზებით ჩატარდა. მის ფარგლებში მეცნიერებმა მაღალმთიანი აჭარის საზოგადოებრივი და საოჯახო ყოფა, აჭარის მატერიალურ-კულტურული თავისებურებები შეისწავლეს. კონფერენციას ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორები, მეცნიერები და ეთნოგრაფები ესწრებოდნენ. მონაწილეებმა აჭარაში პირველი ეთნოგრაფიული ექსპედიციის მომზადებისა და ჩატარების შესახებ ისტორიული ფაქტები გაიხსენეს. მათი განცხადებით, 80 წლის წინ განხორციელებულმა ექსპედიციამ აჭარაში ეთნოგრაფიული ექსპედიციების ტრადიციას ჩაუყარა საფუძველი. სესია კონფერენცია ეძღვნება პირველ ეთნოგრაფიულ კომპლექსურ ექსპედიციას აჭარაში, რომელიც განხორციელდა საქართველოს სახელმწიფო მუზეუმის მიერ, ისეთი წამყვანი ეთნოგრაფების მიერ, რომლებიც იყვნენ აკადემიკოსი გიორგი ჩიტაია, ვერა ბარდაველიძე, რუსუდან ხარაძე, და ამავდროულად მონაწილეობდნენ აჭარიდანაც ეთნოგრაფები. და შეიძლება ითქვას, რომ ფაქტიურად აი ამ ექსპედიციამ დაუდო საფუძველი აჭარის ეთნოგრაფიის შესწავლისათვის. კონფერენციაზე ზოგადად ვისაუბრეთ ამ ექსპედიციის მომზადებაზე და ჩატარებაზე, და უნდა ითქვას, რომ ეს ექსპედიცია დაიწყო 1926 წლის თვენახევის მანძილზე, გრძელდებოდა. ამ პერიოდში ექსპედიციამ მოიარა ხულოს შემოგარენის სოფლები.